ნომერი 98. საკმაოდ დაძაბული მატჩი გამოვიდა ნამდვილად. შედეგი დამაკმაყოფილებელია იქიდან გამომდინარე, რომ როგორც ჩვენს კართან, ასევე მოწინააღმდეგის კართან იყო მომენტები, სამწუხაროდ ჩვენ ვერ გამოვიყენეთ. ჩვენს კართან კიდევ უბრალო შეცდომების გამო შევიქმნით საფრთხე პირველ ნახევარში უფრო და ჩემის აზრით რეალურად ლოგიკური იყო. მინდა რომ პირადად ვაჟა ტაბატაძეს დიდი მადლობა გადაუხადო იმისათვის, რომ თამაში მონაწილეობა მიიღო, იმიტომ რომ ეს შეიტყო, რომ მას მამა გარდაეცვალა და ის გარდა იმისა, რომ კარგი ფეხბურთელია, ისეთი ადამიანია, რომელიც ყოველთვის გუნდის გვერდით დგას. გუნდის სახელით მიუსამძიმლებ მათ და ნათელში ამყოფოს მისი მამის სული.